რა შეიძლება ისიც გამოგადგეს წანენჯიხის მუნიციპალიტეტში სოფელ მიქავაში დათო ბაბო სათამაშოს თუ იკითხავ ერთ ძალიან ლამაზ სახელოსნოს მიგვასწავლია და ბატონ დავით მოცდე უკვე 3 წელია რაც სხვადასხვა სახის ხის მინიატურულ სათამაშოებს ქმნის ის პატარებში იმდენად პოპულარული და საყვარელი გახდა რომ ძალიან ბევრი შეკვეთა აქვს ხელოვანს ასევე ყავს შეგირდები ახალგაზრდები მშობლიური სოფლიდან რომლებიც ეუფლებიან სათამაშოს შექმნის ხელოვნებას და ფულსაც კი გამოიმუშავებენ ამით იონისა ჯანაშია თავისი რუბრიკის ფარგლებში გაგვაცნობს და მოგვიყვება ამ არაჩვეულებრივი ადამიანის და მისი საქმიანობის შესახებ დაახლოებით 1993 წლიდან უკვე მთელი 2010 წლები მუშაობდი თბილისში ერთ-ერთ წამყვან ერთ-ერთია რამოდენიმე წამყვან კომპანიებში ავეჯის დარგში. რო ჩავთვალე რომ აი კარგად აეწყო საქმე და შეიძლებოდა ამ დარგში ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტი ყოფილიყავი და ვიყავი კიდეც, ამ დროს მომიწია სოფელში დაბრუნება. Ну, სხვადასხვა მიზეზი იყო, მაგრამ ძირითადად მიზეზი იყო მაინც შობლების ასაკი. Да, ты вообще, რომ შეიძლება ყოფილიყავი, რა თქმა უნდა. Сакმე მასეო, რასაც თბილისში ვაკეთებდი. Ავეჯის სფეროში ხო, ესე უნდა გამეგზავნებინა, ხო, ლოგიკურად, ეს საქმე უნდა გამეგზავნებინა, მაგრამ არ გამომივიდა, იმიტომ რომ ის ცოტა მაღალი, ძვირადღირებული ავეჯი იყო, აქ ცოტა სხვა მოთხოვნილებები იყო და ვეღარ ვიმუშავე რა ამ დარგში და ნუ რაღაც უნდა მეკეთებინა, ხო, უკვე იმას საქში ვიყავი, რომ რაღაც ახალ სპეციალობაზე, კი, რატომაც არა ფიქრი, მაგრამ აქ ცოტა შეზღუდული ვიყავი ამ ხრივ. ეძღაცა სწორედ იმ ფიქში ვიყავი, რა ვაკეთო მეთქი და ეს სული ამ შემთხვევით აღმოჩნდა, რომ ეს მიკავია უკვე ხელში, რაღაცნაირად. ან მეზობლის ბავშვისთვის ვაკეთებდი თუ ერთობოდი არ იცი და აი აქვე გაფიქრე რატომაც არა ხო რატომაც არა მოდი სათამაშოებს დავამზადე კი ბავშვებს ვუკნი მაგრამ დაეს იყოს უფრო ბევრი მასშტაბით გავაკეთოთ იყოს შემოსავლის წყარო შემთთვის ეს სახელოსნო არის ყველა აი ახლა დილის გადაცემაა როგორც ვიცი და მინდა აქ მხოლოდ კარგზე ვფიქრობ და მხოლოდ კარგზე ვსაუბრო აი თუ რაღაც მოხდება ისეთი რომ ძალიან რა ვიცი ან გაბრაზებული ხარ რაღაცა 1000 საერთო სამუშაო ეზოში გადი და სხვაგან გამოანთი ესენი ხო მინდა რომ არ დაღან იმიტომ რომ მინდა აგინო დაიძიო ხო ეს არის საქმე რომელიც სადაც არ ვიღლებ გამიგია შეიძლება ცხრებული და ბოდიში გითხარით მოსწავლეთ თუ გინდათ თქვენი საყვარელი საქმე ინშოვოთ ხო ეს ის საქმეა რომელსაც უფასოდ გააკეთებდით ხო მე თუ მკითხავენ რა გაბედნიერებს ხო ეს არის ის საქმე რომელსაც არ იღლები რა ფიზიკურად არ ვიღლები და უნდა დილიდან საღამოდან შეიძლება ფერზე ვიდგეთ დანადგართ ამარა საღამოს არავა დაღლილი რა აი თქვენ წინ განსაჯეთ მოუნიშნავთ ბორბლის ადგილს ახალეს ის ფაქტი რომ სკოლები არიან დაინტერესებული არაერთი სკოლა ორი სკოლაა სოფელში ასევე არის სხვადასხვა სკოლებიდან და მიკავშირდებიან ძირითადად ხელოვნების პედაგოგებს ხელოვნებას ვინც ასწავლის სკოლაში და რა საერთო პროექტების გავაკეთეთ ეგ არის მაგვარი თუნდაც მივიდან ეს სკოლაში და ბავშვები უზადებულები ხდებიან გაგიკვირდებათ აი მე ვთხოვე ერთ პროექტიდან ეს გაზეთი კადრის გაზეთი რაც ბავშვებმა გააკეთეს აქეთ მაჩუკეს ხოლმე ანუ მაქვს ურთიერთობა სკოლებთან და თვითონ ბავშვებს მოდიან ხოლმე ჩვენთან მოდიან როგორც ხეზე სამუშაოთ ასე უფრო აინტერესებთ ეს ახალი ტექნოლოგიები და მეც დაინტერესებული ვარ რომ აიცვიცო შეისწავლო მომავალში გამოადგებათ სასკოლო პროექტით ვიყავით მოსულები დათო ბაბუას გავეცანით მის შემოქმედებას ძალიან მოგვეწონა და ჩვენ თავისუფალი დროის გატარება მოინდობთ აქ საინტერესოა ძალიან და მომავალ ცხოვრებაში გამოგვადგება შემდეგი პროფესიის არჩევაში სესი აპარატი გვაქვს და ამ სესი აპარატით დათო ბაბუამ დაგვიწყა ანუ შემოგთავაზა რომ ეს სწავლებინა ჩვენთვის როგორ მუშაობდა გავაკეთეთ ამას ხელი და ჭრი და კი ისე მოსადენ მოძრაში და ისინი რომ წერია წავშა ხება 1 სანტიმეტრი ანუ 10 მილიმეტრი ну არ ვიყენებ არანაირ ლაქს აღებას მიუხედავად იმისა რომ ამაზე ორი აზრი სხვადასხვა აზრი არის ზოგს ფერადი ურჩენია მე ეს მიმართულება ვიცი ეკოლოგიურად მაგრამ 100% სუფთა არის მაგრამ 100% სუფთა იყოს ხო და არის მხოლოდ ხე ოდნავ ფერები მაინც არ ჩემს სათამაშოებს ეს არის ბუნებრივი მერქნის ბუნებრივი ფერები და დაუშვა თუთა ყვითელი ფერია კაკალი შავი ფერია და ციფელი
Şimdi sürüyorum mamavası, ne devri dato babuayı mı sopasıyor? Asakşı nasıl sana dato babuam da beni dolayı, sana babu olam da, ben de akşam gazdım ben o daha iyi olam temizim uşa oldu. Ama inda ben interesse bulup ya da işte dato ruh ayırtıyor, bundas, mağusur bile yara, mazda mağusur hiç kolu, çok heyes, heyes tavis tavat mı dismeri? Tavi da tunda nakaze bir sürü, nakaze bir salon, akıllı teknoloji bir salon da, şimdi bir yoksa şey şey yok adı basak mı? Ama şey değil, gantı tuhaf şeyler, çok bütün heyali aseti, yani izliyorum. Tarz böyle bulmam, böyle de meri upromoye sonu benden, minda teori ocağı da saklı, sopuz. Tamim daha önce açıldı, metomadı daha iyi çıkıyor. Meti daha saklıyız da, asak zara akmış. Ne oldu? Tavariye seni sakma ip olur, ay maçın ha bedeni yeri. Yani, böylesi seni sakma saketir de, böylesi ki kuvazda. Bana unutkuyum siyarı olsa, kolot kargızı. Kolot kargızı sakalı olsun, başın kalmamız şeyleriz.